ქალბატონო ნინო, წარუდეკით მაყურებელს. მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმები მაყურებელს. მე გახლავართ ნინო ხაინდრავა, ვარ კოსმეტოლოგი, ესთეტისტი. Და ვეხმარები ხალხს ცოტა გალამაზებაში, ცოტა. არიან ადამიანები, კოსმეტოლოგებს უწოდებენ თავიან თავს, თუნდაც მოყვარულებს, თუნდაც კეთილ ადამიანებს, რომ ვიღაცა გაალამაზოს, რაღაცას ამბობს, რეცეპტებს დებს და მერე კომენტარებში სახე დავიწვი, არ მიშველა, ალერგია მომცა, ლამის დავიღუპე. მე მაინც ვზრუნავ იმ ადამიანებზე, ვისაც უნდა და მოთხოვნილება აქვს, რომ რაღაც გაიგოს სოციალური ქსელიდან. როგორ უნდა გავარჩიოთ? თქვენ ახლა ამას ხედავთ სოციალურ ქსელში ამ კომენტარებს და მე ამას ვხედავ პაციენტის სახით ჩემთან კაბინეტში. ახლა ხო ხდებით? არა, მე ვამბობ, საერთოდ ვამბობ. მაშინ კონკრეტულად გეტყვით. ნაცრის ნიღაბზე იყო ერთი ამბავი. აი ხა მაგ ნიღაბებზე მივალთ. მე მინდა ერთი რჩევა მივცემ მხოლოდ და მხოლოდ ესე იგი, იმიტომ რომ ხა მეც მომხმარებელი ვარ, ხო? მეც მაინტერესებს რაღაც სხვა სფეროში, რაღაც მაგ ჩემი პატარა ესეთი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც ჩემი ძლია ესე იგი გავარჩიო, ვის დაუჯერო, ვის არა. Ну, ეს ჩემი ძლია გაგიზიაროთ ჩემ სფეროშიც ასევე. რო მინიმუმ ეს ადამიანი უნდა იყოს თავის საქმის პრაქტიკოსი. კი, დღეს გამოჩნდა ძალიან ბევრი პროფესია, რომელიც, ну, აი დაუშვათ, ახალი გამოჩენილია, რაღაცისგან რაღაცა შედგა და გამოვიდა, ხო? მაგრამ ადამიანს, რომელსაც აქ თეორიული ცოდნა, ეხა ბევრი კითხულობს რაღაცას ხა დღევანდელ დღეს, ყოველს ყველაფერს შეუძლია წაიკითხოს, მაგრამ თუ ის ამ ცოდნას პრაქტიკაში არ იყენებს და ამ პრაქტიკიდან უკუ პასუხი არ აქვს, აი მისი საქმიანობიდან გამომდინარე. აი ესეთ ადამიანს მე ვერ პირადად მე, ხო, იმიტომ რომ მეც მოხარებელი ვერ და არ მივენდობი. ამიტომაც ახლა ჩემს სფეროში ეს ხო საერთოდ რაღაც აპოფეოზია, იმიტომ რომ ყოველას ავიწყდება, რომ კრემის წასმა სახეზე უკაცრავად ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული და არა სახის ფერთან. ამიტომაც აი ეს, რა ვიცი, ახლა ეს ჩემი შეიძლება ის იყოს, აი ეს სამზარეულო კოსმეტოლოგიას ვეძახი პირადად მე და არის ესეთი ტერმინიც. როცა იწება რჩევები, გამოვწუროთ ლიმონი, დავაყაროთ სოდა, აურიოთ მარილი, წავისვათ სახეზე და კბილის პასტა არ დაგავიწყოთ. ხო, კბილის პასტა და ეს ყველაფერი დავიდოთ სახეზე და მერე ესე იგი ნინოს წეროთ და უთხრა ქალბატონო ნინო, როდი შეიძლება მოსვლა იმაზე, ესეთ გომარეობაში მა რა ვქნა? მიშველეთ. ხო, მიშველეთ. თან ეს ჩუმად იქ იმაში არა, საჯარო დისკუსიაში, პირადებში მომდის ეს, რომ აი ესეთი რაღაცა მომივიდა. ხა მაგ ძალიან დიდი სურვილი უთხრა, რომ ღრმად პატივცემულოებო, აფთიაქში დღევანდელ დღეს იყიდება პროფესიული საშუალებები, რა ვიცი, სამილარიდან დაწყებული, სამასლარამდე დამთავრებული, რომ ყველას შეუძლია ფარმაკოლოგია და რაც კოსმეტიკას ემსახურება, ეს არის კოსმოცეპტიკა, ძალიან კარგ დონეზე ასული ხალხო დამერწმუნეთ, ასევე როგორც ფარმაკოლოგია. ამიტომაც მოდით რა მაგისტრის მუშაობს ხალხი, ვინც ეს იცის, ხო? რატო ცდილობ თქვენ კიტრი გაფცქნათ, ნიტრატიანი კიტრი, სადაც ყველა გვაფრთხილებს, რომ ეს ნიტრატი კიტრს, რომელსაც აქ კანშია და ეს ნიტრატიანი კანი, ესე იგი, არ შეჭამოთ კიტრი, ნიტრატიანი კანი, კანი დაიდოთ სახეზე და უნდა გახდეთ კარგად. დამეთანხმებით, რომ ცდუნება ძალიან დიდი. მესმის, მაგრამ ეს ხუნდა მოქმედებს. ის ხიდა რაღაცა და გაფრთხნა ის კიტრი დაიდო, მარწყვი, პამიდორი, რაღაც უამრავი საშუალებები არის. გასაგებია, მაგრამ დღევანდელ დღეს ბატონო, მხოლოდ გავნევთ პირდაპირ.